მაღალი ტემპერატურის შეწუხვით ბუნებაში გასვლა შეგიძლიათ. თოფით დღეს ნადირობის სეზონი გაიხსნა. 15 თებერვლის ჩათვლით მწყერზე, ქედანზე, გარეულ მტრედსა და სხვა გადამფრენ ფრინველებზე ნადირობა დაშვებულია. მოგვიანებით სექტემბრის ბოლოსთვის სეზონი გაიხსნება წყალმცურავებზე, მაგალითად იხვზე და ბაძზე. გარემოსდაცვის სამინისტრო და ზედამხედველობის სამსახური მონადირეებს რამდენიმე რეკომენდაციას აძლევენ. წესების დარღვევის შემთხვევაში 100-დან 500 ლარამდე დაჯარინდებით ან იარაღ ჩამოგართმევენ. დღევანდელი დღე, ნადირობის სეზონი, დიდი ხანია ჩვენ ამ დღეს ველოდებით, გამოვედით, ასე ვერთობით, სიამოვნებს ეს ყველაფერი, ასევე შესაძლებელია დავიცვათ ის წესები, რაც არის კანონით გათვალისწინებული, არ ვიყოთ ბრაკონიერები. საჭირო 10 ლარიანი მოსაკრებელი, რომელიც გაიცემა ნებისმიერ ბაღში. ასევე საჭირო არის იარაღის დარების ნებართვა. ასევე უნდა გაითვალისწინონ მოყვარულმა მონადირეებმა. ნადირობის პერიოდში არ შეიძლება ეგრეთ წოდებული მანუკებით ნადირობა. ასევე არ შეიძლება ნაკრძალებსა და დაცულ ტერიტორიებთან ნადირობა. ყოველგვარი კუსტარული დამზადებული ბადეებით, მარყუჟებით, სარეჯგველებით, ასევე აკრძალ არასანადირო იარაღი და ეს არის დადგენილი იარაღის შესახებ კანონით.